Magistrală bitmeva Natoma Khatadze, Grigol Robakidze, Sakhalobis Universiteti, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. Ჩვენ გადავწყვიტეთ დღეს დარგენილი ყავით ჩვენ ძვირფას საზოგადოების წინაშე, რამე თუ ის დრო დადგა, როდესაც აბიტურიენტებმა უნდა აირჩიონ თავიანთი მომავალი პროფესია, პროფესიული არჩევანის წინაშე დგანან. Შესაბამისად, გვინდა მოუყვეთ ის რეალობა, რაც Grigol Robakidze სახელობის უნივერსიტეტშია. Რადგან ადმინისტრაციის წევრი ვარ თავისთავად, ისე ვთქვათ, გავხსენიე ჩვენი შეხვედრა და ძალიან ბევრი ინფორმაციას მოგაცვდით ჩვენი უნივერსიტეტის შესახებ, მაგრამ ვფიქრობ, უფრო მართებული იქნება თუ იმ გაცვლითი პროგრამის შესახებ, იმ აქტივობების შესახებ, სწავლების მეთოდიკის შესახებ, აკადემიური პერსონალის შესახებ ვისაუბრებენ ჩვენი სტუდენტები. დავიწყოთ შენგან, არჩილ, თუ შეიძლება გაეცა და მოგვიტავე. Ачико консолидзе. Ачико консолидзе. Მოგესალმებით, მე ვარ Ачико консолидзе, Григор Робакидзის უნივერსიტეტის სამართლის სადოქტორო პროგრამის სტუდენტი. Უპირველესად მინდა აბიტურიენტებს გაუზიაროთ ჩემი პირადი გამოცდილება და უთხრა მათ, რომ ჩვენი უნივერსიტეტის კარი მათთვის ყოველთვის ღია. Უკვე რამდენიმე წელია ჩვენი უნივერსიტეტი წარმატებით მოღვაწეობს ქართულ განათლებულო სივრცეში. ჩვენ გვაქვს ყველა პირობა იმისთვის, რომ გადავცეთ ეფექტურად და სტუდენტებმა მიიღონ ღირებული ცოდნა. Ყავს კვალიფიციური აკადემიური პერსონალი და გვაქვს მეგობრული გარემო, რომლის ანალოგი ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში ძნელად ადვილად არ მოიძებნება. Ჩვენ გვიცნობენ და გვაღიარებენ უცხოეთის წამყვანი საგანმანათლებლო დაწესებულებები. Გვაქვს ურთიერთთანამშრომლობის თაობაზე მემორანდუმები, რის საფუძველზეც ვახორციელებთ გასვლით პროგრამებს. Სწორედ ერთ-ერთი ესეთი გასვლითი პროგრამის სტუდენტი ვარ, მონაწილე ვარ მეც, კერძოდ 2012 წელს ვიყავი Макс Планკის საერთაშორისო სისხლის სამართლის უნივერსიტეტში გასვლითი პროგრამით, რომელშიც სტაჟირების ხარჯები უნივერსიტეტმა მე სრულად დაფინანსა. Იქ მე შევიძინე ხელმძღვანელი, დავიწყე თემაზე მუშაობა. სამომავლოდ ეს გახდა საფუძველი იმისა, რომ 2013 წელს უკვე ჩავაბარე Григор Робакидзის უნივერსიტეტის სადოქტორო პროგრამაზე. Სწორედ ამან მომცა საშუალება, რომ მე ახალი დამოუკიდებელი კუთხით შემეხედა ცხოვრებისთვის გადამედგა დამოუკიდებელი ნაბიჯები ცხოვრებაში და დამეწყო მუშაობა იმისთვის, რომ სამომავლოდ გამოვატვირთ ჩვენს ქვეყანას, გამოვატვირთ Григор Робакидзის უნივერსიტეტს და წინ წავწიო ის თემები და ის პრობლემატური საკითხები, რაც ასე თუ ისე შეუსწავლელია ქართულ რეალობაში. Მინდა მე მოხარული ვარ ყოველთვის და მეამაყება, რომ ვარ Григор Робакидзის უნივერსიტეტის სტუდენტი და ჩვენ ვართ ალმამატერი, ანუ ვამართლეთ იმ სახელს, ასე ვქვია, ალმამატერ, ანუ ცოდნის წყარო. Ჩვენ ვართ ქართველი აბიტურიენტების ცოდნის წყარო. Მინდა ვურჩიო მათ, რომ გაიარონ ის გზა, ის ეტაპი, რაც ჩვენ გავიარეთ ამ გადაწყვეტილების მიღების მნიშვნელოვან ეტაპზე და 100% დარწმუნებული, რომ მათ ის გზა თუ ყველაფერს გააკეთებენ ისე, როგორც ნორმალურად შეეფერება და მოეთხოვება, ისინი ისეთვე წარმატებულები იქნებიან, როგორც ეს პიროვნებები, ჩვენს კვერდის ტომები და როგორც მე. Მინდა უსურვო მათ ყველას წარმატება და კიდე ერთხელ უთხრამათ, რომ ჩვენი უნივერსიტეტის კარი ყოველთვის ღია. Და კიდევ ერთხელ კითხავ, გაცვლითი პროგრამა, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ, რომ მთლიანად დაფინანსებული იყო. სრული დაფინანსების Григор Робакидзის უნივერსიტეტის. რა იყო ეს თქვენთვის, როგორც სტუდენტისთვის, იყო ეს დამატებითი გამოწვევა? რა მოგცათ? ანუ მე ვიყავი სამეცნიერო კვლევებზე, შეიძლება ითქვას, რომ სამართლის მეცნიერებაში მე ვიყავი ჩავედი იქ სამართლის ცარიელი სუბთაპურცელი, რომ გაგიმართოთ ესე. შევიძინე იქ ხელმძღვანელი, დავიწყე ლიტერატურაზე მუშაობა, დავიწყე თემა ვიპოვე კრიმინოლოგიური კუთხით, ისეთი თემა, პრობლემატური თემა, რაც არ არის საქართველოში შესწავლილი და ძალიან ცოტა თუ დაწერილა, რაც პრაქტიკაში გამოჩნდა, რომ დიდად პრობლემატური საკითხია. 2008 წელს მომხდარი რუსეთ-საქართველოს ომის დროს, როცა რუსეთმა მოახდინა საქართველოზე აქტიური კიბერტერორის გამოყენება, სწორედ კიბერტერორიზმის პრობლემატიკაზე ვმუშაობდა. Ფიქრობ, რომ თუ ფინალში გავიყვან ამ ყველაფერს და გავაკეთებ ისე, როგორც საჭიროა, აუცილებლად იქნება ეს წარმატებული და გამოადგება ჩვენს ქვეყანას. Და რა მომცა, შევიძინე ხელმძღვანელი, მოწვევა მაქვს Макс Планკის უნივერსიტეტიდან და როცა მინდა ჩავალ და ამ თვითონ ჩემი პროგრამის ფარგლებში სამომავლო პერსპექტივაც გაქვთ იმისთვის, რომ თქვა ცოდნა. მომცა საშუალება, რომ ახალი გადასახედიდან შემეხედა ცხოვრებისთვის დამოუკიდებელი ნაბიჯები გადამედგა სამართლის მეცნიერებაში, რაც ალბათ ჩემი აზრით ბევრ სტუდენტს ამის შესაძლებლობა არ აქვს ქართულ რეალობაში. Тенгиз Хрусталь. Первоочередь მოგესალმებით, მე ვარ მეორე კურსის სტუდენტი და ჩემი პროგრამის სახელწოდება არის ქართულ-ბრიტანული პროგრამა ბიზნეს ადმინისტრირების და მე ანუ ძირითადად მინდა მივმართო სტუდენტებს აქედან. ანუ
ran programa aris toate esta, raș să zic că viar seos, ce anse universitățile s-au gădat. Nu, albat zalian pe studiul de amit ahmebarom, uțhoeci casulada, asta a fost casulti programe, uțhoeci canse bismiri reba, prioritetul iar s-a avut pe vas tuista. Mie și mie, am avut ca un Grigor Bakidze, pe uri, asta a fost ce s-a zis la universitatea, ce s-a zis la Gacinia, casulti programe bisatu, spadasua, uțhoeci, casuli și s-a zis la Bevis. Mie pira de tanu, am programa zevar, dar s-a fost hevașe cu leba, Oxford, Brookings Universitate, tan, Romul Stanah Madat, meot recurse, ne da chem programis studentevi, median ugreci, da i robim Ormac diploms, rad snișnau s rom, Grigor Bakidze diplomi, da s-a Oxford, Brookings Universitate, diplomi. Dar așa e hevașe cu gasul programis, mie a fost cu martși, uitavi. Asta e Saeteshoviso compania, compania ascultă organizația ISEC, romelic martla Talian, argi organizația, sim hrivrom, Talian beru studenti, da s-o cu ecane bidananu, soplios asoc, da o cu ecane și apus, setkot štabe biese, opise biese, ucodeven, da ne bismo studenti ce uzliat, a uide sam programist. Și cu ISEC, ca să obreba, ce sunt universitățile, mai concursi, da, am ajuns, sunt foarte amarcies, da, universitatea ma clienta, da, mi finanța, am programist, ta, ha, racipo, și ședio da, ce obreba, și ședio da, stava, sunt foarte sunt foarte active, da, mi magalita, da, am programam, momca, sunt foarte tișe sa zile bu bebi, mistrum camet suno, ce mi zine saeta șori sa mego grebi, a se prezentații, ca kete bi sunar ciuve bi ca o memușava, imitorom inglisul atua kete bi sunar sa universitete și tu scole și prezentația sa cartueluze, mistra adiție bi sa tu, ce șoule bebze. Da, am în ce mi-a spus inglisul e nac ca un dubi sa da, da, le-am oferit ce am ovedi. Da, nu s-o gadat minda, se pot urci eu studente psrom, Arcioan, ca Keton, ascultă, i-am urat, da, mi-a acționat cu urat, că universitetul era și se zăbubește, stau azopsmat, da, am aflat cum am fost, Grigor Bakidze universitetul, poi la imi se zăbubește, stau azopsmat, romul s-a spus că am urat, ne putem ca nipirul nulei, tu ascultă carierul lui, ți-ai însuisat. Bravo! Garda cartul britanului programului Sarsebops, ASEV, cartul germanului program, Magalitat Amastinat, Haide Hamis Universitet, Chirnens Asulevi, Ahlahanski, Pecham Poitne, Abi Reven, Auțile Blaz Asulas, Chirnens Universitet, Dan Student, Dan Gatsuiti programit, Dan Mindaut Karu, Akats, Dan Finanse, Bakteba, Orkuvianu, Salkal Shemtuaș, Umravle Shemtuaș, Universitet, Dan Finanse, Sam Shemtuaș, Dan Haide Hamis Universitet, Saganda, Grigor Bakidze, Sarsebops Universitet, Dan Finanse, Absolut, da, auțile pot face ne pe Erasmus programa, s-a rămas cu noi, ca și vismier și așa, universitate sau că este programa, trebuie să facem și universitate. Gatsuit programa funcționează, am Erasmus Mundusit, Rogorț Cventan, ce am văzut, Diana Seve, Cvengan, mi-am zaurat, am student, Ebi, es cerchi de udasat, e si erați, cu un moi smilet, cu un margalit, sau si eu, cu un universitet, e ce am zgurt de Arian, s-a martis colist anumat, că în Lebi, rom, nebit, sulah la Hans, ce am văzut, de Nant, i dan, da, nu tu rah te văd, e, sau este tot ce am zăcat, e stat, cu un student, Ebi, mă văd. Salmebit, megahlot Alexandre Mermanishvili, Samertlis Koli studenti, Grigor Bakidze, Sakhalobis Universitet Dan, Upirvelis Khovlisa, da madloba mogaserut moçoevistvis, da me mcire imukhlovas gavakiteb, chven universitetan dakavshirebit da zogadat chven programasan dakavshirebit, romeltats me da chem megobari Georgi miqopebit Nantis Sakhmetsepo Universitetchi, Upirvelis Khovlisa da uiqeb imidan rom 5 dghis shemdeg da akhlobit aris eronuli gamotsdebi, uamravi akhali abiturienti abarebs am eronul gamotsdebs, matusuleb tsarmatebas, didi medi maqs rom matma didma raudenobam gaaketas tsore chvens universitetze archevani da didi medi maqs rom ისინი როდესაც მოხდებიან ჩვენთან ძალიან კმაყოფილები დარჩებიან იმ პროგრამებით რომლებიც ჩვენთან არის. რაც შეეხება თვითონ Erasmus-ის პროგრამას, ნანტის უნივერსიტეტში ჩვენ უნივერსიტეტიდან ვიყავით პირველი ნაკადი ამ ანუ საფრანგეთის მასშტაბით, ანუ ჯერჯერობით ესეთი შანსი ჩვენ უნივერსიტეტში
არქიტექტურ მაქალაქში არ არის არქონია და ძალიან ბედნიერები ვარ და მოხარულები ვარ. რაც შეეხება როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ალბათ გაინტერესებთ. იყო შესარჩევი ეტაპი, მოხდა რა თქმა უნდა გამჭვირვალე დღე არის შესარჩევი პროცესი. ჩვენ გვაქვს უნივერსიტეტის ვებსაიტი, სადაც gruni.edu.g, სადაც ნებისმიერ სტუდენტს, ნებისმიერ ჩვენს თუ სხვა სტუდენტს შეუძლია ნებისმიერი ინფორმაცია მიიღოს ჩვენ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, გამოქვეყნდა განცხადება, რაზეც ჩვენ ყისერი რეაქცია მოვახდინეთ, ჩვენ შევიტანით განაცხადი. Minda gitkhrat rom arts ise bevri iqo ganatskhadi ra zalyan gasakviri iqo da shemdeg chveni atkmaunda kriteriumebi am shesarchevi etapis aris zalyan magali rogorts tu storad makhsos ari minimum b shepaseba nantis universitetchi sadats shemdeg chveni isegi akademiuri mostrebis damadasturebeli isegi nishnebi kulebi tu sva gadotargmnet chven frangulenaze ratkmaunda da gadavagzavnet ri shemdegats bunebrivia aris განსაზღვრული ეტაპი, იმისათვის რომ დარეგისტრირდა ამ პროგრამაში და მოვიდა პასუხი დადებითი, რაც ძალიან დაგვეხმარა, რაც შეეხება დაფინანსების საკითხს. მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ თითქმის არცერთი თეთრი არ გადაგვიხდია ჩვენ იქ ყოფნის განმავლობაში. ჩვენმა გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტმა სრულად აიღო ხარჯები თავის თავზე ამასთან დაკავშირებით და მე ძალიან მადლობელი ვარ ჩვენი რექტორის ბატონ მამუკა თავხელიძის ამასთან დაკავშირებით და მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ მე საკუთარი ხარჯებით მე ნამდვილად ვერ შევძლებდი დამოუკიდებლად წასვლას, რომ არა ჩემი უნივერსიტეტი და რაც შეეხება თვითონ სწავლის პროცესს და ევროპულ სწავლასთან შედარებას, ამას მე მგონი ჩემი გოგო გიორგი ვაიტიტვის. მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი მაქარაშვილი, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი. თავდაპირველად სანამ ვისაუბრებ ნანჩში სწავლის პროცესზე, მინდა რამოდენიმე სიტყვით შევეხო იმ ღირებულებებს, რომელიც გახლავთ ჩვენს უნივერსიტეტში. პირველ რიგში ეს არის აკადემიური პერსონალი. ჩვენ სტუდენტებს თავად გვაქვს შესაძლებლობა, რომ ქონდეს შეხება ისეთ ლექტორებთან და პროფესორებთან, რომლებიც თავად არიან იმ სახელმძღვანელოების ავტორები, რომელზეც დგას საქართველოს ცალკეული სფეროები, ეს იქნება ბიზნესი, ეს იქნება სამართალი თუ ჟურნალისტიკა, სხვადასხვა სფეროები, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ნანჩში სწავლების პროცესს, ჩვენ ნანჩი წავედით იმ მემორანდუმის ფარგლებში, რომელიც დაიდო გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტსა და ნანტის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის. მოხდა სელექცია, როგორც ანდრომ აღნიშნა, აკადემიური მოსწრების საფუძველზე, ხოლო რაც შეეხება იქ სწავლის პროცესს, ჩვენ ნანჩში მივიღეთ არა მხოლოდ ის აკადემიური ცოდნა და ის ევროპული განათლება, რომელიც ესეთ მნიშვნელოვანი არის ყველა ადამიანისათვის, ამავდროულად მივიღეთ ის ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც საჭირო არის წინ პროფესიულ თვალთახედვით, რა შეხედოთ თითოეულ პროფესიას. რაც შეეხება თავად იქ სწავლების პროცესს, ჩვენ ვსწავლობდით საერთაშორისო სამართალს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართლაც კარგად ვისწავლეთ ის მოდულები, რომელიც ჩვენ არჩეული ქონდა იქ. თამამად ვიტყვი, იმედია ქედმაღლობაში არ ჩავამართმევთ, მაგრამ ჩვენ იქ წასვლის შემდეგ მემორანდუმის ფარგლები გაიზარდა და თუ ჩვენ შემთხვევაში იყო ორი სტუდენტი წასასვლელი ნანჩში, გაიზარდა ორჯერ და დღესდღეობით გახლავთ მათი რაოდენობა 4. ეს შესაძლებელია ნაწილობრივ ჩვენი დამსახურებაც იყოს, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენი უნივერსიტეტია. ზუსტად. რა თქმა უნდა. როდესაც საუბარია აი ესეთ პროგრამებში მონაწილეობაზე, თუ უნივერსიტეტს არ აქვს ის ხარისხი სწავლის, რომლითაც მისი სტუდენტები იქ შეძლებენ მონაწილეობას, სწავლის გაგრძელებას, ბუნებრივად თქვენ იქ ვერ იქნებით ადაპტირებული. ამიტომაც მინდა კითხოთ, როგორ მოახერხეთ ან რამდენად დაგეხმარათ ალმა მატერში მიღებული განათლება იმისთვის, რომ იქ ადაპტირებული ყოფილიყო? გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტმა ჩვენ მოგცა ის ცოდნა, რომელიც ევროპის მასშტაბით მე შემიძლია ვთქვა, რომ დამაკმაყოფილებელზე მეტიც კი არის, იმიტომ რომ ჩვენ იქ ხვდებოდით სტუდენტებს და ჩვენ ვიყავით იქ წარჩინებული სტუდენტები, ჩვენი ნიშნებით ამაზე მოწმობს და შეგვიქნა ის ბალავერი საფუძველი ცოდნის, რომლის გარღმავების და მასზე კონსტრუქციის აშენების საფუძველი უკვე ჩვენ ევროპაში შევწელით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ სწავლას გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარ ამაყი, რადგან მე ვარ ალმა მატერერი. უმეს იმედი. თვითონ უნივერსიტეტში როგორ ხდება შერჩევა? შედეგო კონკურენცია როგორი არის? ანუ ეს ხდება GPA-ით, ეს ხდება თქვა აქტივობებით თუ რა პრინციპით ხდება? შერჩევა, ანუ რა სკოლის ხო? როდესაც აგზავნი რაღაც განაცხადს, შესაბამისად უნდა დააკმაყოფილო რაღაც სტანდარტები, რომელიც გამოგზავნილია ამა თუ იმ უნივერსიტეტისგან.
ყოველივე ეს თავისთავად, ნუ აკადემიური მოსწრების ფურცლიდან გამომდინარე და იმ მონაცემებიდან გამომდინარე, რომელიც უნივერსიტეტშია, ხდება მის შეჯამება და მხოლოდ და მხოლოდ იქ ხდება სელექცია ჩვენი სტუდენტებისა. შესაბამისად ეს საუბრობს იმაზე, რომ ეს უნივერსიტეტი ძალიან ობიექტურია. Garda stavola stavolebis metodikisa, garda im akademiuri personalisa, romozec ugo iqo saobari, universiteti aris aseve, să vtkvat, studentebis tschovreba, studenturi tschovreba. Student ak aris studentebtan urtiertobis samsaghvis khamtsmaneli, ak arian chveni studkavshiris tarmomadgenlebi, aseve chveni studentebi, ertad davdivart qvela radgan, erti gundi vart, erti jgupi vart, erti ojakhi vart. Ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამაა გაკეთებული, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ფესტივალი გვაქვს შექმნილი, ძალიან ბევრი კონკურსი გვაქვს გაკეთებული. თვითონ სტუდენტების, ასე ვთქვათ, ინიციატივით და, ნუ, შესაბამისად, ჩვენი მხარდაჭერით. Თუ გდებავთ აი ამ კითხებზე, აქ არის კავშირის წარმომადგენლები, ეგრე სტუდენტებთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, შეგვიძლიათ მომისმინოთ მათი აზრი რა ხდება. Იაკო, გინდა მოდი. Აქტივობების შესახებ საინტერესო იქნება შენი მოსაზრება და ბატონ დავით მოძანდეთ. Გესალმებით, პირველ რიგში მე ვარ გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი და ასევე თვითმმართველობის წარმომადგენელი. ჩვენი სტუდენტური ცხოვრება არის მართლაც ძალიან საინტერესო და დატვირთული. ჩვენი თვითმმართველობა არის დაკომპლექტებული, ძალიან ნიჭიერი და კრეატიული ბავშვებით, რომლებიც ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენი სტუდენტები სწავლასთან ერთად გაატარონ არაჩვეულებრივი დრო. ჩვენ ვიღებთ ძალიან ბევრ აქტივობებში მონაწილეობას, სპორტში გვაქვს ძალიან დიდი წარმატებები, ასევე ინტელექტუალურ მიმართულებებშიც ვიღებთ აბსოლუტურად ყველა პროექტში მონაწილეობას. ამ წელს ჩვენი თვითმმართველობის ინიციატივით და ბავშვების სტუდენტებით ჩვენ მივიღეთ ბევრი ოქროს მედალი, ასევე სხვადასხვა პირველი ადგილი მივიღეთ და ანუ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენი სტუდენტური თვითმმართველობა აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენ სტუდენტებს ჰქონდეთ არაჩვეულებრივი გარემო პირობები იმისა, რომ უმაღლეს სწავლასთან ერთად, რაც ნამდვილად არის ალმამატერში, მათ გაერთონ, იმიტომ რომ სწავლა ცხოვრება იყოს საინტერესო. და მე ყველა სტუდენტს ვურჩევ აეჩიოს ალმამატერი იმისათვის, რომ მოხდეს ჩვენ არაჩვეულებრივ გუნდში და ასევე მოხდეს ისეთ უნივერსიტეტში, სადაც უმაღლეს ცოდნას მიიღებს და მისი მომავალი იქნება გარანტირებული. პირველ რიგში მოგესალმებით, მე გახლავართ დავით ცარიშვილი. ამჟამად ხელმძღვანელობ სტუდენტებთან ურთიერთობის სამსახურს, მაგრამ აგრეთვე გახდით სტუდენტური თვითმმართველობის პრეზიდენტი. მინდა მოკლედ გაგიზიაროთ ის საკითხები, რაც აქტუალური იყო ჩვენი უნივერსიტეტისთვის და დღემდე ალბათ მოსახლეობისთვის ცხადია. ჩვენმა უნივერსიტეტმა უამრავი წარმატება მოიპოვა სწორედ ამ კუთხით, სტუდენტური აქტივობების კუთხით. ჩვენ დაუნერგეთ ისეთი ფესტივალები საქართველოში, რომელიც იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტის ინიციირებით, ასევე ხორციელდებოდა საერთაშორისო პროექტები, სადაც ღებულობდნენ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები მონაწილეობას, ასევე სტუდენტებს ყოველთვის ეძლევათ საშუალება მაქსიმალურად დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია და თუ რომელიმე სტუდენტი არის ნიჭიერი და აქვს სურვილი გამოხატოს თავისი ნიჭი, ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ ამ ყველაფერში და ამის ფაქტებიც უამრავი არსებობს. ასევე ყოველთვის აქტიურად ხო იღებულობს უნივერსიტეტი მონაწილეობას სხვადასხვა უნივერსიტეტებთან, როგორც სპორტულ, ასევე კულტურულ და შემეცნებით ღონისძიებებში. ასევე ჩვენ თვითონაც ვართ უამრავი პროექტის ორგანიზატორები, სადაც
ცდილობენ მაქსიმალურად სხვა უმაღლეს სასწავლებლებს ჩაერთონ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. Მე გახდით ასევე სტუდენტური თვითმართველობის პრეზიდენტობის პერიოდში სხვადასხვა სტუდენტებთან ერთად წასული პოლონეთში, სადაც გაიმართა საერთაშორისო კონფერენცია და ჩვენმა უნივერსიტეტმა მოიპოვა გამარჯვება სწორედ ჩვენი განხორციელებული პროექტებით, რაც აქტუალური იყო იმ პერიოდში საზოგადოებისათვის. ასევე მინდა გითხრათ შევეხები იმ პროგრამებსაც, რაც ისაუბრეს ახლა ჩემმა მეგობრებმა, მაქსიმალურად გამჭვირვალე და ღია ჩვენი უნივერსიტეტის ფუნქციონირება, შეუძლია ნებისმიერ სურვილს შევიდეს ჩვენი უნივერსიტეტის ვებგვერდზე, გაეცნოს თუ რა აქტივობები ხორციელდებოდა, თუ რა აქტივობებია დანერგილი და თანაბარ პირობებში ყოველას ეძლევა საშუალება მიიღოს მონაწილეობა ჯანსაღი კონკურენციის პირობებში, როგორც სტუდენტურ ცხოვრებაში, ასევე აკადემიური ხარისხის გამაღლებაში. Мадлоба. Мадлоба შეიძლება, ну, შეჯამება, ვფიქრობ, საკმარისად, ვთქვათ, კარგად ისაუბრეს ჩვენმა სტუდენტებმა. ჩემთვის, ჩვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის პირადად, ჩემი სტუდენტებს, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად დღეს აი აქ ხობნა. უფრომეტიც ეს პატივია ჩემთვის. მინდა ვთქვა, რომ უნივერსიტეტის ფუნქციონირებაზე, გარდა იმ აკადემიური, ასე ვთქვათ, პერსონალის სწავლების მეთოდიკისა, იმ პროგრამებისა, რომელიც უნივერსიტეტში ფუნქციონირებს, იმ მატერიალურ-ტექნიკური ბაზისა, რომლითაც აღჭურვილია ეს უნივერსიტეტი, ამ უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, წარმატებულობაზე საუბრობს ასევე კურსდამთავრებულთა ხარისხი. ევროკავშირის მიერ, ასე ვთქვათ, შედგენილი გამოკითხვის მიხედვით, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი საქართველოში შედის იმ ხუთეულში, რომელთა კურსდამთავრებულების, ესე ვთქვათ, ყველაზე მეტად არიან დასაქმებულები და, ნუ, რომ გადავხედოთ, დაწყებული საჯარო მოხელეებიდან დამთავრებული იგივე იმ პროფესიით ან იმ სამსახურით, რომელიც სამართალს ემსახურება ან თუნდაც მასმედიაც, ყველგან არიან გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტები. ეს არის ალმა-მატერი, რომელიც ქმნის ქვეყნის მომავალს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.